იმიტოა დედა ნატირები ამ ქვეყანას არჩევნებზე ცუდი და უფრო ცუდი როგორ გაარჩიოს და მივიდეს და ცუდს მისცეს ხმა უფრო ცუდთან შედარებით. რა, რაც გააფუჭეთ, ჯერ ის გაასწორეთ და მერე გაიმარჯვეთ, კაცო, სამართლიან არჩევნებში. თუ სამართლიან არჩევნებში თქვენ გაიმარჯვებთ, ვერავინ ხმასაც ვერ ამოიღებთ. არ გინდათ ასე, იცით თქვენ ვერაფერს ვერ გაიმარჯვებთ. საერთოდ ვერ გაიმარჯვებთ. მაგრამ საქართველო გაიმარჯვებს. და საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს. ეხლა უკვე გარანტია არსებობს იმისა და ჩვენ ქართველთა დიდ გაერთიანებაში კიდე გავაათმაგებთ მუშაობას. ჩვენ ამ შაბათკვირას გორში წავალთ, მერე სხვა ღონისძიებებია ბატონ დავით ჭაბუკაშვილმა დადო ქართველთა გაერთიანების გვერდზე გრაფიკი, შემდეგ კიდე სხვაგან გავალთ. დასაჩქარებელია ყველაფერი, ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს, ჩვენ შესანიშნავ ადამიანებთან გვაქვს ურთიერთობა, მიხარია მათი მეშვეობით ყველაფრით გაგება შეიძლება. ხაზს უსვამ ყველას გაცაგონად, ჩვენ არა ვართ თქვენი უფროსები. ჩვენ ვართ ერთად, ჩვენ ვართ ერთმანეთის გვერდით და მთელი ქართული დიდი გაერთიანება დგას ამ ქვეყნის გვერდით. კაცებს არ ჭირდებათ უფროს-უმცროსობა. უფროს-უმცროსობას ჩვენ თვითონ დავალაგებთ კონკრეტულ საქმეში, ვინ უკეთ გააკეთებს ლიდერთა მთელ ჯგუფებს წარმოაჭრეთ. თქვენ ნახავთ რამდენი ინიციატივიანი ქართველი ყოფილა საქართველოში და მერე იმ საცოდავი კნავილი, არა მეტი სხვა და ვის მივცეთ ეხლა ხმა? საცოდავებო თქვენ, მეტი ვერ ნახეთ, ხო? ამათზე მეტი ვერავინ ვერ ნახეთ, ხო, ქვეყანაში. ამიტომ ყველას მოგმართავთ. მე ისეთ ქალაქში დავიბადე და გავიზარდე და ისეთ გარემოში გავიზარდე, მე უკან დამხევი არაფერზე არა ვარ. სადაც გინდათ, მე დაცვა არ მყავს, ქუჩაში ჩვეულებრივად დავდივარ, ბევრჯერ მეტროთი, ჩვეულებრივი ავტობუსით, ხანდახან მანქანითაც, ყველგან მოვა. შეწყვიტეთ ქვეყნის შიგნიდან გამოღრღნა, თქვენი უპრინციპო, თქვენი წაქცეული ფსიქოლოგიით, თქვენი ზიზღით ერთმანეთისა, თქვენი ამით და იმის დაბრალებით. შეწყვიტეთ, საქართველოს სხვა რამე ჭირდება. წარსულიდან უნდა გამოვიდეს საქართველო და ქართველთა დიდი გაერთიანება გააკეთებს აუცილებლად ყველა ქართველთან ერთად. მარტო ჩვენ რამდენიმე კაცი ან რამდენიმე ასეული კაცი, ან თუ გნებავთ 1000 კაცი, არა, ყველა ერთად საღი ადამიანი ჩვენ ამას გავაკეთებთ. აი ესაა ჩემი მთავარი სათქმელი, რომ.